გაუმარჯოს ყველას, ჩემი სახელია ზუკაბერა გეიმერი. და დღეს მე წარმოგიდგენთ თუ როგორ გადავიღოთ კი არა, ვითამაშოთ Minecraft-ი მულტიპლეიერში. ამისთვის დაგვჭირდება Multiplayer Master, რომელსაც გადამოიწერთ, აი ახლავე განახებთ საიდან. აქ დაწერთ ეხა multiplayer master download და აი აქ პირველივე შეხვალთ და აი აქედან გადმოიწერთ, აი ამას დააკლიკებთ და გადმოიწერთ. მე გადმოწერილი რადგანაც მაქვს აღარ გადმოიწერ და შევალ. და გასწავლით როგორ მუშაობს ეს პროგრამა აქედან არა. აი იქედან. მე ჯერ ეს ან დღესაც გადავიხვდებ, რა თქმა უნდა. ამისთვის უნდა გქონდეთ Minecraft-ი. უბრალო. და შევდივართ. ცოტა ხანი ველოდებით. აი გუფი. არა ეს მიქია. გუფიც აკეთებს ხო. აი აქედან ვისთანაც გინდათ შეხვალთ. აი მაგალითად აი აქ ამას და შევიდეთ. თუ იმოქმედებს, ხანდახან არ მოქმედებს ხოლმე. ზოგიერთი სერვერი არ არის კარგად დამუშავებული და მაგიტო. აი ესე გადადიხარ Minecraft-ში. ხა ჩაერთობა. და აი მაინც შევიდე, აი შევედით და როცა აწვევით პირველივე ღილაკს ჩართვას, ეგრევე ის აგდებს ანუ თამაშის დაწყების ღილაკს. აი, ახლა ცოტა ხანი დაველოდოთ და ჩაერთობა. იმოქმედებს, რავი, სულ აი ჩაერთობა. სად არიან? აი, იქით არის ერთ-ერთი, ორი. ორი იქით არიან. წავიდეთ მე. აი აქ. აი მეგობრებო, როგორც ხედავთ, ამა ეს რას აკავსებს? რატო დგას თავდაყირა? აი მეგობრებო, როგორც ხედავთ, თამაშობ მულტიპლეიერში. ძალიან მაგარია. შევიდეთ. რატომღაც აქ დარტყმა არ შემელია. არ ვიცი. ის კაცი კიდე თავდაყირა იდგა, მაგრამ მინდოდა გამეცინა. აი, ზომბი, fuck! კაუ, რა ცუდია დარტყმა არ შემიძლია. რა გლიჩი გააკეთეს. დარტყმა რო შეგიძლია რა ცუდია. დარტყმა არა, დამწვრევა, oh man. არ მომკლა და მოვკლა. მშვენიერია. არა მშვენიერია. კაი, მე ამით დაგემშვიდობებით, აბა კარგად. იმედია მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ, მცირე ვიდეო იყო როგორ ჩავთვათ მულტიპლეიერი მაინკრაფტში. იმედია გადმოიწერთ ამას და აბა ნახვამდის.